მაპატიეთ, რომ ყველას ვერ გეტყვით თუ როგორ მიყვარხართ და როგორ მინდა, რომ ყველა ბედნიერი იყოთ. ამას შემსნაცვლად ჩერნოვეცკის ფონდის ჟურნალისტი გააკეთებს. მადლობელი ვარ, რომ ჩემს ისტორიას მოისმენთ. იმის შიში უფრო მქონდა სიცოცხლის დამთავრების, რაც არ მინდოდა. ბნელ ოთახში კედლებიც კი სიკვდილის შიშითაა გაჟღენთილი. ძველი საათის ისრები წიკწიკებს. დრო არ ჩერდება. ნუთუ ამ ახალგაზრდა გოგოს სიკვდილი უახლოვდება. მაკა მხოლოდ 24 წლისაა. ოდესღაც ის ქორწილზე, შვილებზე, ბედნიერებაზე ოცნებობდა. დღეს მისი ერთადერთი ოცნება უბრალოდ ცხოვრების გაგრძელებაა. კიბომ წაართვა ჯანმრთელობა, ძალა, იმედი, მაგრამ ვერ შეძლო რწმენის წართმევა. მაკას დედა ღამით ეზოში ტირის, მამა კი ტკივილს ღიმილს მიღმა მალავს. მათ სახლში მომავალზე საუბარი არ არის. მხოლოდ მედიკამენტებსა და ანალიზებისთვის ფულზე. რადგან ახლა მხოლოდ ამას შეუძლია მაკას გადარჩენა. ყველაზე მცირე დახმარებაც კი მათთვის დიდი შანსია. ეს არის შანსი მაკასთვის, რომ კიდევ ერთხელ თქვას: მე უბრალოდ სიცოცხლე მინდა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.